მოგესალმებით, ეს არის კურიერი 12 საათზე. ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. მარიუპოლიდან ჰუმანიტარული დერეფანი მოეწყობა უკრაინამ რუსეთთან მიაღწიეს შეთანხმებას. ქალაქიდან ბავშვები, ქალები და მოხუცები გამოიყვანოს. საოკუპაციო ძალების მთავარ სამიზნედ აზოვსტალის ქარხანა რჩება, სადაც ცნობილ ბატალიონთან ერთად მშვიდობიანი მოსახლეობაც თავსაფარებს. გადამწყვეტი ბრძოლა დაწყებულია, ითქვა თავდაცვის სამინისტროში. რუსულმა არმიამ შეტევითი ოპერაციები ლუგანსკის და დონეცკის რეგიონებში კიდევ უფრო გააძლიერა. დღეს შედარებით სტაბილური ვითარება ქვეყნის ცენტრალურ და დასავლეთ ნაწილში. Თამარ ურუშაძე და ზურა მანაგაძე მუშაობენ კიევში, ჩემი კოლეგა ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. Თამარ, რა ხდება კიევის ოლქში და როგორია ბოლო ცნობები ფრონტის ხაზიდან? Tamta Kievši simšudia dres arkopila dilis ganmalobashi sahairo gangashi signalis khmara chekheba Kievis mindebare territoriebs Kievis olks akats hamit iqo randomime apirkebis kva tumsa mishnelovani shemtkhovebis shesakheb qol shemtkhovashi am etapze informatsia ar gavtselebula chven sul randomime saatchi gvetsodineba shedgeba tu ara Mariupolidan mosakhreobis evakuatsia romsats amdeni khnis ganmalobashi elodeboden tavadis mokhalakhebi romlebits umzimes mdgomareobashi arian darchenilebi Mariupolshi aseve Ukrainis khelisufleba da mteli სოფლიო რადგან ახლა ეს ქალაქია სწორედ სოფლიოს ყურადღების ცენტრში სადაც ვითარება არის საკმაოდ მძიმე დღესაც ვრცელდება ცნობები ამის შესახებ ის რომ შეთანხმება შედგა ამის შესახებ სოციალურ ქსელში Facebook-ზე დაწერა ირინა ვერიშჩუკმა ეს არის ქვეყნის ვიცე-პრემიერი ის ამბობს რომ შეთანხმება შედგა და ახლა ელოდებიან მის შესრულებას ის წერს რომ მთელი ძალისხმევა ახლა უკრაინის ხელისუფლების არის მიმართული სწორედ აქეთკენ თუმცა ამ შეთანხმების შესრულებაში ეჭვეპარება მარიუპოლის მერს ის წერს რომ აქამდე იყო მსგავსი შემთხვევები, როდესაც არსებობდა ჰუმანიტარულ დერეფანთან დაკავშირებით კონკრეტული პირობა, მაგრამ ეს პირობები ყველა შემთხვევაში დაარღვია რუსულმა მხარემ. Ამ ეტაპზე საუბარია 90 ავტობუსზე და 6000 ადამიანზე, 6000 ადამიანის ევაკუაციაზე, თუმცა ეს ყველაფერი არ არის, რადგან ქალაქში დაახლოებით 100000 ადამიანია დარჩენილი ამ დროისთვის. Ვერ ვენდობი რუსეთის სიტყვას და დარწმუნებული ვარ, რომ ისინი არაპირებენ შეასრულონ თავიანთი დანაპირები. Კარგი იქნებოდა მოქალაქეებს აზოვსტალის ტერიტორიის დატოვების ან ქალაქის დატოვების უფლება რომ მისცენ, მაგრამ ამის შესაძლებლობა 50 დღის განმავლობაში არ მიუწიათ. რატომ უნდა დაუშვან ეს ახლა? სიტუაცია შეიცვალა და ჩვენ გვესმის, რომ უფრო მძიმე შეიარაღება გვჭირდება. გულისხმობ არტილერიას, ტანკებს, ჯავშან მანქანებს, მუშაობის ხანგრძლივი დიაპაზონით. ჯერ კიდევ გვაქვს ასეთი შეიარაღების ნაკლებობა. Ჩვენ ვთხოვთ ევროკავშირს, გაერთიანებულ სამეფოს და შეერთებულ შტატებს, უზრუნველყონ ჩვენი ქვეყანა ამ შეიარაღებით. Როგორც გითხარით, რამდენიმე საათში გაირკვევა შედგება თუ არა ეს შეთანხმება და მოხდება თუ არა მოქალაქეების ევაკუაცია. Ასევე საინტერესოა, იქნებიან თუ არა ის ადამიანები ევაკუირებულთა შორის, რომლებიც ამ დროისთვის იმალებიან აზოვსტალის ქარხნის სარდაფში. აქ როგორც იცით, 1000 ადამიანია. ეს ნაკლებად სავარაუდოა, რადგან ერთ-ერთი მთავარი სამიზნე ოკუპანტების არის სწორედ აზოვსტალის ქარხანა და ამ ქარხნის ასაღებად მიმდინარეობს ფაქტობრივად შეუწყვეტელი ბრძოლები. ისმოდა მუქარაც, რომ რამდენიმე ტონიან ბომბებს გამოიყენა და რუსეთი იმისთვის რომ აიღო და გაენადგურებინა სრულად ეს ინფრასტრუქტურა აზოვსტალის ინფრასტრუქტურაზე საუბრობ. აღმოსავლეთის ფრონტი გახსნილია მთელი ღამის განმავლობაში აღმოსავლეთ რეგიონები იბომბებოდა და მიმდინარეობს ახლაც ქუჩის ბრძოლები. Trei ziritadi zali schmeva mimartulia kalak Mariupolis aghebaze, Azovstalis karkhnis midamoshi shetevis gagrzelebaze. Mterit stilobs ganagzos sheteviti operatsiebi aghmosavletit, rata sruli kontroli daamqaros Donetskisa da Luganskis olkhebis territoriaze. Mteri agrzelebs Ukrainis mashtabit samkhedro da samokhalako infrastrukturaze saraketo yerishebs. Slobozhanskis mimartulebit mteri gadajgupteba da avseps rezervebs. Kharkovis natsilobrivi blokada da kalakis dabomboa gerzeldeba. Iziumis მიმართულებით მტერმა შეტევა სცადა დიბრივნის სულიჰივკას მიმართულებით. დონეცკისა და ტავრიას მიმართულებით რუსი ოკუპანტები აგრძელებენ ჩვენი ჯარების ფრონტის ხაზების დაბომბვას. ბრძოლა გრძელდება კრემინას, ტორსკესა და ზელენა-დოლინას რაიონებში. მტერი გადაჯგუფებულია სოფელ ლიმანის მიმართულებით შემდგომი შეტევის მიზნით. რუსეთის საჰაერო ძალების ოპერატიულ-ტაქტიკურმა ავიაციამ უკრაინის 31 სამხედრო ობიექტს დაარტყა. მათ შორის განადგურდა რაზდოლნოესა და ნოვოგოროდოვკას დასახლებების რაიონებში სამხედრო დანაყოფის ორი შტაბი. ცოცხალი ძალის და უკრაინული სამხედრო აღჭურვილობის განთავსების 28 ადგილი. ასევე საბრძოლო მასალის საცავი მრავალჯერადი სარაკეტო სისტემებისთვის პრივოლიეს რეგიონში.
და ბოლოს კიდევ ერთი ინფორმაცია ჩვენ ამ წუთებში ვიმყოფებით კიევის ვოლოდიმირის სახელობის ეკლესიასთან სადაც სულ რამდენიმე წუთში უნდა მოხდეს იმ ქართველი სამი ქართველი მებრძოლის გადმოშენება რომლებიც იზუმთან ემსხვერპლნენ საბრძოლო მოქმედებებს. Მადლობა თამარ ურუშაძე და ზურამ ანაგაძე მუშაობენ კიევში. Mariupolis მცველები ბოლოვაზნების გამოყენებამდე ბრძოლას აანონსებენ და მსოფლიო ლიდერებს მათი მესამე ქვეყანაში ევაკუაციის ორგანიზებისაკენ მოუწოდებენ. Დღეები თუ საათები დათვლილი აცხადებს მაიორი ვოლინა. 36-ე საზღვაო ქვეითი ბრიგადის მეთაურმა ვიდეო მიმართვა გავრცელა და თქვა რომ ეს შესაძლოა აზოვსტალის ქარხნიდან უკანასკნელი გზავნილი იყოს. Ეს ჩვენი მიმართვაა მსოფლიოს მიმართ. Შესაძლოა ეს ჩვენი უკანასკნელი გზავნილი იყოს. Შესაძლოა მხოლოდ რამდენიმე დღე ან საათი გქონდეს დარჩენილი. Მტერი 10 ჯერ მეტია. Მათ უპირატესობა აქვთ ჰაერში, არტილერიაში, სახმელეთო ძალებში, აღჭურვილობასა და ტანკებში. Ჩვენ მხოლოდ ერთ ობიექტს ვიცავთ, აზოვსტალის ქარხანას, სადაც სამხედრო პერსონალის გარდა მშვიდობიანი მოქალაქეებიც არიან. Მიუმართავ და მოუწოდებ მსოფლიოს ყველა ლიდერს დაგვეხმარონ. Თხოვთ გამოიყენონ ექსტრაქციის პროცედურა და გადაგვიყვანონ მესამე სახელმწიფოს ტერიტორიაზე. Mariupolში არსებულ ვითარებაზე გამახვილა ყურადღება უკრაინის პრეზიდენტმა ვოლდიმირ ზელენსკის თქმით, ქალაქში ვითარება უცვლელი და კვლავ მძიმეა. ზელენსკი პარტნიორებისაგან ისევ იარაღის მიწოდებას ითხოვს. Vitareba Mariupolში უცვლელად მძიმე რჩება. Რუსული არმია ჰუმანიტარული დერეფნების მოწყობისა და ჩვენი ხალხის გადასარჩენად ყველანაირ ძალისხმევას ბლოკავს. Რუსეთის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე აქამდე გაყვანილი Mariupolის მინიმუმ 10,000-ობით მცხოვრებლის ბედი უცნობია. Გაცვლის შეთავაზებაზე, რამაც შეიძლება Mariupolის მშვიდობიანი მოსახლეობა და დამცველები გადაარჩინოს, სამწუხაროდ რუსეთისგან პასუხი არ გვესმის. Ამ ომით მსოფლიო ისტორიაში რუსული არმია სამუდამოდ ჩაიწერება როგორც ყველაზე ბარბაროსული. Ara ადამიანური armia მსოფლიოში. Მშვიდობიანი მოსახლეობის მიზანმიმართული მკვლელობა, საცხოვრებელი უბნების, სამოქალაქო ინფრასტრუქტურის განადგურება, ამისთვის ყველა სახის იარაღის გამოყენება, მათ შორის საერთაშორისო კონვენციით აკრძალული. Ეს არის რუსული არმიის ხელწერა. Ჩვენ რომ გქონდეს წვდომა ყველა იმ იარაღზე, რომელიც ჩვენ გჭირდება, რომელიც ჩვენ პარტნიორებს აქვთ და რომელიც შეედრება რუსეთის ფედერაციის მიერ გამოყენებულ იარაღს, ამ ომს უკვე დავასრულებდით. Ჩვენ უკვე მშვიდობას აღვადგენდით და ოკუპანტებისგან ჩვენს ტერიტორიებს გავათავისუფლებდით. Უსამართლოა, რომ უკრაინა კვლავ იძულებულია მოითხოვოს ის, რასაც მისი პარტნიორები სადღაც წლების განმავლობაში ინახავენ. Თუ მათ აქვთ იარაღი, რომელიც უკრაინას აქ ახლა სჭირდება, თუ აქვთ საბრძოლო მასალა, რომელიც ჩვენ გჭირდება, აქ და ახლა მათი მორალური მოვალეობა პირველ რიგში თავისუფლების დაცვას დაეხმარონ. Europei Sabcios prezidenti Kievši a Charles Micheli Ukrainis prezidentan Volodymyr Zelenskistan shekhvedras gegmavs, chamovedi tavisupali da demokratiuli Europis gulshi tsers Charles Micheli socialur kselshi. Ucrainis dakhmarebisa da Rusetis tsinaagdeg sanktsiebis datsasebis sakitkhi msoplio liderebtan video konferentsiaze ganikhla Joe Bidenma. Tsxra kveqnis aseve Eurokavshiris da NATO's liderebi gmoben Rusetis Ukrainashi shechras da solidarobas utskhadeben Ukrainel khalks. Mkharebis shetakhmnen konsultatsiebis gagrdzelebaze. New Hampshire-shi chasvlisa jurnalistis shekitkhvis pasukha Joe Bidenma tkva rom Ukrainashi is meti artilleriis gagzavnas gegmavs. Ucraina საბრძოლო თვითმფრინავებიდან ნაწილები მიიღო. Pentagonis speaker-ის განცხადებით, Amerikis თავდაცვის უწყება ucrainelebis დასახმარებლად ყოველდღიურად მუშაობს. Pentagonში არ გამორიცხავენ რუსეთმა იერიში მიიტანოს იმ მარშრუტებზე, რომლებიც იარაღისა და სხვა მარაგების უკრაინაში გადასატანად გამოიყენება. Ucraina მიიღო ტანკები სხვა ქვეყნებისგან. Ზოგიერთმა ქვეყანამ უზრუნველყო სათადარიგო ნაწილები, რათა მათ შეძლონ თავიანთი უმოქმედო ტანკების შეკეთება. Იგივეს ვიტყოდი თვითმფრინავებზე. Მათ მიიღეს დამატებითი საფრენი აპარატები და მათი ნაწილები, რათა გაიზარდოს ფლოტი და შეაკეთონ უკრაინის არსენალში არსებული დაზიანებული თვითმფრინავები. Ჩვენ ყოველდღე მუშაობთ უკრაინელებთან, რათა დავეხმაროთ მათ სხვა სისტემების მიწოდებაში. Ucraina smeti artilerit mkhardacharas pirdeba Boris Johnsoni. Didi Britanetis premierma Temta palatashi gaaketa ganzkhadeba tkva rom es artilerio konflikti gaxdeba da Britanetisatvis tsnobili iqo rom Donbasse shetavis saptxe dadgeboda.
I assured him of the implacable resolve of the United Kingdom. Მე დავრწმუნდი დიდი ბრიტანეთის ურყევ გადაწყვეტილებაში, რომელიც ამ პალატაში იყო გაზიარებული, შეუერთდეს ჩვენ მოკავშირეებს და ამ მამაც ხალხს თავის დასაცავად საჭირო იარაღი მიაწოდოს. ეს ახლა კიდევ უფრო სასწრაფოა, რადგან პუტინმა თავისი ძალები გადააჯგუფა და დონბასში ახალი შეტევა დაიწყო. ჩვენ ვიცოდით, რომ ეს საფრთხე დადგებოდა. ეს საარტილერიო კონფლიქტი გახდება, მათ მეტი არტილერიის ჭირდებათ მხარდაჭერა. ეს არის ის, რასაც მრავალ სხვა მხარდაჭერასთან ერთად ჩვენ მათ გადავცემთ. Გაეროს უშიშრობის საბჭოს მეტი ეფექტურობისაკენ მოუწოდებს უკრაინის ელჩის საბჭოს ხდომაზე რუსეთის მიერ უკრაინის წინააღმდეგ მიმდინარე ომი განიხილეს. კიევი მოსკოვისაგან მოითხოვს შესრულდეს გაეროს გენერალური მდივნის მოწოდება ჰუმანიტარული პაუზის შესახებ. რუსეთის ელჩი კი კვლავ დასავლეთს აკრიტიკებს და უკრაინის მხარდამჭერ განცხადებებს ეგოისტურს უწოდებს. Იძულებული ვარ აღვნიშნო, რომ ჩვენი დასავლელი კოლეგების შეშფოთება უკრაინისა და უკრაინელების შესახებ ძალიან მოკლეხედვისა და ეგოისტური ხასიათისაა. თქვენ საკუთარ ინტერესებზე ფიქრობთ. დასავლეთის ქვეყნებში იარაღის მწარმოებლები მოუთმენლად იფშვნეტენ ხელებს და ითვლიან მოგებას, რომელიც სამხედრო პროდუქტებზე გაზრდილი მოთხოვნით მიიღეს. გმირობისა და გამბედაობის რუსული ინტერპრეტაცია ასობით შეიარაღებული მშვიდობიანი მოქალაქის მოკვლა, ათობით ქალისა და გოგონას გაუპატიურება და საბოლოოდ გაქცევა უკრაინის ძალებისგან. მარიუპოლში ვითარება ყველაზე კრიტიკული რჩება. მოუწოდებ უშიშროების საბჭოს სასწრაფოდ გამოიყენოს თავისი უფლებამოსილება გაეროს წესდების შესაბამისად, რათა გადაარჩინოს მარიუპოლის და სხვა აღმოსავლეთ ქალაქების უდანაშაულო მშვიდობიანი მოქალაქეები, რომლებიც რჩებიან პუტინის სისხლიანი ომის ფანტაზიების მძევლებს. სამწუხაროდ აქ ჩვენ განვაგრძობთ მომავალი ომის სასამართლო პროცესის სუბიექტების მოსმენას და მათ წინაშე განცხადებების გაკეთებას. რა მიზეზით? მტკიცედ მოუწოდებ უშიშროების საბჭოს სერიოზულად განიხილოს საკითხი, თუ როგორ უნდა გადაწყვიტოს რუსეთის საეჭვო ყოფნის პრობლემა ამ დარბაზში, რაც აფერხებს საბჭოს ეფექტურობას საერთაშორისო მშვიდობისა და უსაფრთხოების შესანარჩუნებლად, მისი ძირითადი პასუხისმგებლობის განხორციელებაში. ყოველდღე მეკითხებიან, არის თუ არა გაერო, თუნდაც უშიშროების საბჭო არარელევანტური ამ კრიზისისთვის. ვიცით, რომ სოფლიო შეხურებს გაეროს და აინტერესებს, როგორ უპასუხებს ის რუსეთის არაკეთილ სინდისიერ ქმედებებს. ტოლვილებისა და მათი მიმღები ქვეყნების მხარდაჭერა არის ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი და სწრაფი გზა, რომლის საშუალებითაც შეგვიძლია დახმარების გაწევა, და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაერო მამაში გადამწყვეტი როლი ითამაშოს. მოდით ვაჩვენოთ მსოფლიოს, რომ როდესაც რუსეთმა ევროპაში მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე ცუდი ლტოლვილთა კრიზისის პროვოცირება მოახდინა უშიშროების საბჭომ და გაეროს დანარჩენმა წევრებმა გააქტიურეს ძალისხმევა და დაეხმარნენ მათ, ვისაც დახმარება ყველაზე მეტად სჭირდებოდათ. ჯეიმს აპატურაი საქართველოს პარლამენტში იმყოფებოდა ნატოს გენერალური მდივნის თანაშემწის მოადგილე თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის ხდომაზე მოხსენებით გამოვიდა. თემა კიბერ უსაფრთხოებისა და ჰიბრიდულ საფრთხებთან ბრძოლის სფეროში საქართველოს ნატოსთან თანამშრომლობა იყო. დახურული შეხვედრის შემდეგ გაკეთდა განცხადება. სალომე უერთაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს პარლამენტიდან. სალომე, რა თქვა ჯეიმს აპატურაიმ მოხსენების შემდეგ უკვე მედიასთან? ჯეიმ საპატურამ საკანონმდებლო ორგანო უკვე დატოვა მისი მოხსენება და ახლობით ერთ საათს გაგრძელდა თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის ხდომაზე. ხდომის დასრულების შემდეგ მედიასთან მან გააკეთა განცხადება, როგორც აღნიშნა, ყურადღება საკუთარ მოხსენებაში გაამახვილა კიბერუსაფრთხოებაზე, ჰიბრიდულ ომსა და ენერგოუსაფრთხოებაზე საქართველოსა და ნატოს თანამშრომლობის კონტექსტში. გარდა ამისა, ჯეიმ საპატურაიმ ისაუბრა, რომ ნატო საქართველოს უჭერს კვლავ მხარს ინტეგრაციის ნაწილში და მისივე თქმით, ნატოს კარი არის ღია მითუმეტეს საქართველოსთვის და ამისთვის საჭიროა რეფორმების განხორციელება და პოლარიზაციის შემცირება. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც მან მედიასთან ისაუბრა, ესაა უკრაინაში მიმდინარე პროცესები. ყველაფერს ვაკეთებთ, რათა რუსეთი ეკონომიკურ და დიპლომატიურ იზოლაციაში მოვაქციოთ. ასეთ რთულ პოლიტიკურ ვითარებაში ვცდილობთ გავაკეთოთ მეტი, რომ ხარი დაუჭიროთ საქართველოს და სხვა პარტნიორებს ევროპაში. რუსეთის ომმა უკრაინაში ფუნდამენტურად შეცვალა უსაფრთხოების რუქა ევროპაში. ეს ცვლილება საკმაოდ გრძელვადიანი იქნება. დავეხმარებით საქართველოს კიბერ უსაფრთხოების, ენერგო უსაფრთხოების კუთხით. ნატოს კარი ღიარჩება თქვენი ქვეყნისთვის. საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი ნატოში გაწევრიანებას უჭირავს.
ჭერს მხარს. Ეს კონსტიტუციური გადაწყვეტილებაა. ნატო სურს ნახოს რეფორმების გაგრძელება თქვენს ქვეყანაში, ასევე ნაკლებად პოლარიზებული პოლიტიკური გარემო. Სურს ვიხილოთ ერთ მაგიდასთან ოპოზიცია და მთავრობა. Საქართველოს ძალიან რთული გეოგრაფიული ადგილმდებარეობა აქვს უსაფრთხოების კუთხით. Მაქსიმუმს გავაკეთებთ რუსეთზე ზეწოლისთვის, რომ ომი შევაჩეროთ. Sfătomis de astrole, bicișem de media este un cand de bebigăgetes politicos submat, mătăt cu mete nisnolovania, James Apaturais viziti Madridis summitis, cine mătăt cașgeres este zâmnele biromelit conda James Apaturais, mătăt cu mete nisnolovania, Sakartvelos a dat atașoris, tânăm ștom lobis gărma be baradgan, atașii integrație aris jocurt săhmt cu pasurveli aseve mokala kebis. Ყველას გვესმის, რომ მადრიდის ნატოს სამიტი, რომელიც არის მოახლოებული, იქნება ისტორიული მნიშვნელობის ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. Ამიტომ ჩვენთვის ძალიან დამაიმედებელია ის, რომ ნატოს წარმომადგენლები გვარწმუნებენ იმაში, რომ არსებობს შესაბამისი განწყობა ნატოში იმისთვის, რომ ამ სამიტზე დაფიქსირდეს კიდევ ერთხელ ნატოს ღია კარის პოლიტიკა საქართველოსთან მიმართებაში. Და შესაბამისი გზავნილები გაკეთდეს საქართველოს და ნატოს ურთიერთობების გაღრმავებისთვის. Აპატურაის ვიზიტი საქართველოში არის მნიშვნელოვანი ერთისხრება, ეს არის პოლიტიკური გზავნილი, რომ ნატო აღრმავებს საქართველოსთან პარტნიორობას და მეორე მხრივ იმ აგრესიის ფონზე, რომელსაც რუსეთი ახორციელებს უკრაინის წინააღმდეგ, საქართველოსთვის მხარდაჭერის აღმოჩენა, მათ შორის კიბერუსაფრთხოების მიმართულებით, რომელიც არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის და არაერთხელ ყოფილა თავდასხმა ჩვენს კიბერსივრცეში რუსეთის მხრიდან, კიდევ ერთხელ არის იმის გზავნილი, რომ ნატო ზრუნავს საქართველოს თავდაცვიერებაზე და უსაფრთხოებაზე. ვისაუბრეთ ნატოსთან თანამშრომლობის შემდგომ გაღრმავებაზე ჰიბრიდული საფრთხეების წინააღმდეგ ბრძოლის სფეროში, სადაც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ასპექტი არის თანამშრომლობის გაღრმავება კიბერუსაფრთხოებაში. ვისაუბრეთ რეგიონში არსებულ ვითარებაზე, უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის მიერ წარმოებულ ომზე, ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, უსაფრთხოების არქიტექტურის შემდგომ გაძლიერებაზე, შავი ზღვის უსაფრთხოების ზომების გაზრდაზე და, რა თქმა უნდა, საქართველოს ნატოში ინტეგრაციის გადაწყვეტილების, დაჩქარების გადაუდებელ საჭიროებაზე. ჩვენს ქვეყანას აქვს მზაობა და სურვილი კიდევ უფრო განამტკიცოს ევროატლანტიკური სივრცის უსაფრთხოება და საქართველო არის ერთგული ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულებების პრინციპების. Savaraudua rom James Apaturais ekneba shekhvedrebi aghmasqvlebeli khelisuflebis tsarmomadgnelebtan da shesadzloa is shekhvedrebits rogorts misi mokhsaneba sakanomdeblo organoshi iqos dakhuruli. Madloba parlamentidan Salome Vertashvili saubrobda. Rogor ikneba natsionaluri mozdrobis mer organizabuli kuches buzolis taktika detalebze Mikhail Saakashvilma sasamartlos khdamaze unda isaubros romelits sul randomime tsutia daiqo qopili prezidentis Savaraudo Dakermanis gegmasa da khelisuflebis tsvlelebaze gaaketebs gantskhadebas kveqnis qualaze didi opozitsiuri partia saprotesto gamusvlebis organizabas mteli kveqnis mashtabit apirebs. Natia Mghebrishvili mushaobs sasamartloshi da isakhlo pirdapir atarshi gvertdeba. Natia, ra komentarebi gaaketdas khdomis datsqabamde? Mikhail Saakashvili cu გადმოიყვანეს pe intențiile date se bolăbidea să calcă să se martloșe, ne s-a vărat odată drogor ce întuziasmul nobil situat își arge vreb să gâge te vzglau politic organ să devas tavari tema ik ne drogor ce învățit cel suple bicet sulis gigma da mas guda storebe naționaluri mădrovi să aromat gânle birom lebit să calcă să se martlo stanarie și care bilebi misim harta să gerat kit hoze tu rai guli schmeba ne cel suple bicet sulis da rai gigma octmat copilul președinte este anagundele bi gan marteba să gâte me da ambobenom estrule უნდა მოხდეს რიგარეში არჩევნები, თუმცა აუცილებელია ხალხის მობილიზება, აქციები და მანიფესტაციები. Ჩვენ ბრძოლის ყველა ხერხი უნდა გამოვიყენოთ, რათა რა უნდა კონსტიტუციური ფორმით და ვფიქრობ, რომ ერთობა საფრანგეთში არ აქვს ალტერნატივა. Სწორედ ეს არის მთავარი გასაგები დღეს ხელისუფლების დამარცხების და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა პოლიტიკური ძალა შეძლებს იმას, რომ დაჯდეს ერთად ოპოზიციური ძალა და ერთად მივიღოთ გადაწყვეტილება, თუ რა ფორმით უნდა გავაგრძელოთ. ბრძოლის ნებისმიერი ეტაპი, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ამას ჩვენ შევძლებთ. Mikhail Saakashvili laparakebs, sort sakutar khedvaze, rogor unda mokhtes es tsvlileba, ro amis auchilebelia, gaertianeba erti miznis irguli, koordinerebuli mokhmedeba im adamianebis im jgrupebis vets es tsvlileba surs. Mat choris aktsiebi da manifestatsiebis kuchashi diax da qvela sva politikur mekhanizmis gamoqmenebits, rats auchilebelia, imasacho kveqanashi mokhtes tsvlileba da es tsvlileba unda mokhtes vadamdeli archevnebis gzit.
Rețeaua s-a semnătulă proces. Dres s-a zis că nu poate să acumeze moștebe. Ganchilva dres brăl de bisparis sunt câte bolbe biune gamoi culian. Rețeaua garet mîm dinare movleneps s-a calcat s-a semnătulă stan club şecre bile biarien. Mihail s-a acasulis. Mărtă s-a cerut să vară odată cine a cacerit bine. Mai nam de sânam copilul prezident s-a argadai cu anen club pe intenție urtată se bolbeș. Mădloba, ești cu Natiam Grebreșule. Politicuri procesebis, kuchaši gadetani simcidelobas, mhars aručers, tanarčeni opozicija, martvali gundis oponentebis nacili, nacionaluri mozrobis gegmas, camgebia sucodabs. Upro kritikulia kartuli ocnoba martvali gundči antisahamcipoebri ukmedabib za saubroben. Šeta palavandišuli gagacnovt politikur ganchadabibs. Naționalurii Mozdraobis Gegmasnan დაკავშირებით უკვე რამდენიმე დღეა პოლიტიკური შეფასებები კეთება საკანონმდებლო ორგანოში ოპოზიციის წარმომადგენლები წამგებიანს უწოდებენ ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის ახალ სტრატეგიას და ამბობენ რომ პროცესების ქუჩაში გადატანა საერთო ჯამში დააზიანებს სწორედ პოლიტიკურ ოპოზიციურ პოლიტიკურ სპექტრს და მას არანაირი შედეგის მოტანა არ შეუძლია ოპოზიციისთვის გარდა ამისა მისინი მოუწოდებენ colegii from zgavsi sahis tsulebebs de saubris dros teleekranebs migma seriozulad dapikten da seriozuli strategia sheimsha. Me aravsan konstitutsiebi ar mkonia, arts smeniaro partiashi minme 13 konstitutsiebi. Kide ertkhal khelisuflebis shetsla ro aris nishnalovani da autsilebeli. Amaze me mgoni ori azri ar arsebos da mokhalaketa didnatsels aqs daqveta khelisuflebis shetslaze, magram opozitsiam rogor unda imushaos რომ შეიცვალოს ხელისუფლება, ამას ჭირდება სერიოზული განსჯა და სერიოზული ინტელექტუალური და მორალური რესურსების მობილიზება. Თუ ასეთი არსებობს და შესაბამისად მე მგონია რომ ეთერიდან დაანონსება ეს არასერიოზულია უბრალოდ. Მსგავს გეგმების სინამდვილეში უსრულის პოლიტიკურ ცხოვრებას საქართველოში, იმიტომ რომ ai răgaz, ai absolut ganul chorții de pe mizansul dai să xau, da colorul dai na xau, eștechel dai na xau, sorjet dai na xau, sanjet dai na xau. Ideea și martor naționalul imodrabis problema care are este că problema are coelas. Asta e are realistul gigmibis. Da să xua, da nu ar vici. Mereu să cutare media să șoale pe bici, amis realubat casagib. Magram, nu imdenger răgaz ne irate sambavi chavardaro, mei medi maxro, amgerat tavat naționalul imodrabu bici, xartam cerebici, ești şeitanen amgegme bici realurubaşi. Კიდევ უფრო კრიტიკული იყო დღეს მართველი გუნდი ქართულ ოცნებაში ფიქრობენ რომ უკრაინაში მიმდინარე პროცესების ფონზე საქართველოში ქუჩის აქციების დაანონსება არის ანტისახელმწიფოებრივი ქმედება და ეს ყველაფერი გამოწვეულია იმ სემინარიდან რომელიც ორი კვირის წინ ბაკურიანში ჩატარდა პიტერ აკერმანის მონაწილეობით ქართული ოცნების წარმომადგენლების განმარტებით ნებისმიერ შემთხვევაში ნაცმოძრაობას მსგავსი ქმედებებით ქვეყანაში დესტრუქციული ფონის შექმნის შესაძლებლობა არ ექნება და თავრობა არ დაუშვებს რაიმე სახის კანონს საწინააღმდეგო მოქმედებას. Mi არ მგონია რომ ამ შემთხვევაში ჩვენ მოვისმენთ გეგმებს, სავარაუდოდ ჩვენ მოვისმენთ მხოლოდ და მხოლოდ სურვილებს. Სურვილებს, რომელიც იქნება დესტრუქციული გეგმების განხორციელება. Ეს არაფერი იქნება ამას საერთო რაიმე კონკრეტულ გეგმასთან. Შეიძლება აიყოლიოს ცალკეული ადამიანები საკუთარ პოლიტიკურ გუნდში, საკუთარ მომხრეებში, ამ სურვილებში შეუერთდნენ ამ სურვილებს, მაგრამ რეალურად ამას არაფერი ექნება კიდევ ერთხელ უმეორებ გეგმასთან საერთო, იმიტომ რომ რეალურად არავითარი განხორციელების პერსპექტივა ასეთ დესტრუქციულ სურვილებს საქართველოში რეალურად არ ექნება. Რეალურად არაფერი არ დარჩენია საზოგადოებასთან საურთიერთობოდ გარდა იმისა რომ როგორმე ასე თქვათ ასეთ ხელოვნური სუნთქვის რეჟიმში გადავიდნენ და დაანონსონ თითქოს რაღაცა აქციები. Თქვენ ხედავთ რომ აქციებს პრაქტიკულად ერთის მხრივ არანაირი შედეგი არ მოუტანია მათთვის, მეორე რომ ეს აქციები არის რამოდენიმე ათეული ადამიანის შემოფარგული და მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი რომ მათ უნდა ესმოდეთ ერთი რამ რომ დღეს საქართველოს და საქართველოს საზოგადოების დღის წესრიგში არ არის აქციები, არ არის არეულობა, არ არის დესტაბილიზაცია.
Naționaluri Mozdraoba, maștabur acțiebs, telecuernis maștabit randenime dria, anunseps tumca, upro detalurat politicului partii sa ahal, samok medo strategia asta, dacă am cerebit, sau araudot randenime cuci ex-prezidentul Mihail Saakashvili, sakutar sa samartlo procese i sa ubrebs. Madloba, Șeta Palavandishvili saubrobda pirdapir eterši, Mihail Saakashvilis politikur gantsxadebas pirdapir eterši shemoktavasobt. Parlamentis mier akhlad miqebuli amnistiis shesakheb kanonshi tsvlilebebis shedegad patimarta natsilma tsikhe ukve datova. Randomime madgani gldanis sasjel akhsulobis datsasebulebidan gamovida vadaze adre gatavisuflebul mzjardebulebs tsikhestan akhloblebtan ertad umravlesobis tsarmomadgenlebi dakhvtnen. Martveli partiis iniciativi tsardgeneli tsvlilebebi kanonshi parlamentma 12 aprils daamtkeca. Tsvlilebebi ori natsilisagan shedgeba. Pirveli COVID pandemia din gamul din are data sa buni chestii cu două bizgamu carco au lisaj jalis. Şemtire băşe, cum mai urgi orietas otxt slam de cădenul dâneşa ulaps. Talia nişelovania titul patim respis, xovelit care omelit muaca de pasaj jalita. Nu e vije că exist jalita otxt fe, mama cu da urmaza te pusmetit care ritusat, mădlubam inda gada uchado, adamen sufleba te comiteț, xeli sufleba te prezident. Nişelovania am bavia, rad cum am undarom. Სახელმწიფოს მხრიდან გამოხატული ჰუმანიზმის, ასე ვთქვათ, დემონსტრირება არის ერთ-ერთი ეს ამნისტია და შესაბამისად, როდესაც ადამიანები ტოვებენ საპატიმრო დაწესებულებას, ახალი იმედებით, ახალი ცხოვრების დაწყების, რაღაც ენთუზიაზმით, რა თქმა უნდა, ყოველთვის რაღაც განსაკუთრებულ გრძნობებს იწვევს და ემოციებს ადამიანებს. შესაბამისად, ჩვენი მხრიდანაც ამას ყოველთვის ექნება რაღაცნაირად ახალისება რომ რაც შეიძლება მეტი ჩაიდოს ასე ვთქვათ იმაში რასაც ქვია რეაბილიტაცია და რესოციალიზაცია პატიმრებისა. მართლიანობა იყო ძალიან დიდი რომელიც ეხებოდა გასულ წლებში რამოდენიმე ათეული წლის უკანდელ ასე ვთქვათ დანაშაულებს რომელიც რა თქმა უნდა არ იყო საზოგადოებისთვის აღარ იყვნენ საფრთხის შემცველი შესაბამისად აქტი რომელიც საბოლოო ჯამში amnistiis sakhit gamoitsa aris humanuris humanurobis mkapio gamokhatuleba aseve samartlianobis printsipidan nakarnakhebi Albi documentit, scuzi că nu bist haglitura daupla bist pact zertipiri da, ca vas finanțuri poliție s-a informat, brau de bulet, pilișim de bare nakvatis, ukana nu dmitu se va șeca da, riz gamut da, ca vas hangrzile pe atim roba i mukleba, samartal dam cele bi danishaulis, tana monacele, schopire bist dat genest diloben. Camutze bitat ginarom brau de bulma, uscoc că vas mukhalak i sako treba și riz huli, kalak tpilișim, sopul digom și de bare, sama sieta slarza meti hire bulebis. Scrasot homosexualitate kvadratul metri mitis nakotis, haglitura daupla bismiznit, sađaro registris erunul sa agetoși carat gina titkosta kalak pakoši, notarius smir kacemulik albi mindobiloba da albi nasqidobis khelshquleba, romi sapsolzat mitis nakoti da iregistrira sakutar tavze. Mitis nakoti dghis tkomareobit aqadaqebulia, sakmeze gamatzeba gzaldeba sakartvelos sisxlis amartlis kodeksis 190 mukhlis mesame da 210 mukhlis meore natsilebit, rats sasjeli sakhit tualisnems tavisqlebis akhvetas 6-dan 9 tsqomdevadit. Tardeba shesbamisi khonisiebebi aghnishuli დანაშაულის ჩადენაში თანამონაწილე სხვა პირების დადგენა მხილების მიზნით. Თბილისის 39 საჯარო სკოლაში მთავრობის წარმომადგენლებთან ერთად სამუშაო შეხვედრა გაიმართა. საუბარი შეეხებოდა სკოლაში არსებულ საგანმანათლებლო სისტემის გამოწვევებს და მათი გადაჭრის გზებს. საკონსულტაციო შეხვედრები მომავალში იგეგმება, შეხვედრას ესწრებოდნენ განათლების კომიტეტის წარმომადგენლები. Უნდა სკოლის ადმინისტრაციას, მათ შორის მასწავლებლებს, ვისაუბროთ სკოლის რეფორმის შესახებ, იმ პროცესების შესახებ, რომელიც ახლა მიმდინარეობს სასკოლო განათლების ირგვლივ და რაც მთავარია, მოვისმინოთ მათი მოსაზრებები, რეკომენდაციები და მათ შორის შესაძლოა შენიშვნებიც. პროექტებია საგანმანათლებლო სისტემაში რეაბილიტაციის მშენებლობების ხა წინასწარ უნდა ჩვენ ჩამოვყალიბდეთ და კონდეს ჩვენი პოზიცია მათ შორის ჯოღურეთთან დაკავშირებით და აი ამ საკითხებზე იქნება დღეს საუბარი. გვაქვს შესაძლებლობა ვისაუბროთ ნებისმიერ თემაზე, რეფორმებზე და პრობლემებზე, რა პრობლემები შეიძლება ქონდეს სამართულის სკოლას. მე მგონი საინტერესო სამუშაო შეხვედრა გვექნება და იმედია რეგულარული სახე ექნება მსგავსი ტიპის შეხვედრებს. Andrei Razmadze, სახელობის მათემატიკის ინსტიტუტი ისტორიულ შენობაში დაბრუნდა გადაწყვეტილება განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა მიიღო. Მათემატიკის ინსტიტუტი უსხელიშვილის კუპრაძის და ვეკუას ინიციატივით 1933 წელს ჯავახიშვილის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დაარსდა, მოგვიანებით კი სასწავლებელს გამოეყო.
მოხარული ვარ, რომ ანდრია რაზმაძის სახელობის მათემატიკის ინსტიტუტი დავაბრუნეთ თავის ისტორიულ შენობაში, იქ სადაც აკადემიკოსმა ნიკო მუსხელიშვილმა დააფუძნა ეს მართლაც გამორჩეული ინსტიტუტი. მე მინდა მათემატიკის ინსტიტუტის თითოეულ თანამშრომელს მთელი გულით მიულოცო ეს ამბავი და წარმატებები უსურვო. Სამხედრო საკონტრაქტო სამსახურთან დაკავშირებით საინფორმაციო კამპანია რეგიონებში გრძელდება. მოქალაქეების პირობების შესახებ ინფორმაციას უშუალოდ სამხედრო მოსამსახურეები უზიარებენ. Შევხვდით ქუთაისის მოსახლეობას, მათ მოუწოდებთ, რომლებიც არიან 18-დან 35 წლის ჩათვლით, ვიწვევთ საქართველოს თავდაცვის ძალების რიგებში. Ისინი გაივლიან ფსიქოლოგიურ და სამედიცინო შემოწმებას, რის შედეგადაც ჩაირიცხებიან თავდაცვის ძალების რიგებში. ჩვენ ახლა ამ ბროლაურში ვიმყოფებით სამხედრო საკონტრაქტო სამსახურის შესახებ ვაწვით ინფორმაციას მოსახლეობას. დაინტერესებულ პირებს კი რეგისტრაციის რამდენიმე მეთოდს ვთავაზობთ. საქართველოს თავდაცვის ძალებში ყველა სახის პირობა შექმნილი იმისთვის, რომ კვალიფიციურ კადრებად ჩამოყალიბდეს ჯარისკაცი. ძალიან ბევრმა ადამიანმა გამოთქვა სურვილი, რომ შემოერთოს საქართველოს თავდაცვის ძალებს, გახდეს ჯარისკაცი და ღირსეულად ემსახუროს სამშობლოს. დღეს შემხვდნენ მე სამხედროები, დამირიგეს ბუკლეტები და გამაცნეს თუ როგორი სიტუაცია არის ჯარში. გადავწყვიტე ჯარში დაბრუნებულიყავი. გავიარე ადრე სავალდებულო ჯარი. კულტურის სამინისტრომ კომპოზიტორთა ეროვნული კონკურსი დააფუძნა. კონკურსი ჩატარდება ორი ასაკობრივი ჯგუფისთვის. 17-დან 25 წლის ჩათვლით ასაკის პირებისათვის და 25 წელს ზემოთ. მუსიკალური ნაწარმოებები შემდეგ კატეგორიებში მიიღება: კამერული ნაწარმოებები, საგუნდო ვოკალური და სიმფონიური ნაწარმოებები. ეს კონკურსი, რომელიც წელს ფუძნდება, ჩატარდება ორ წელიწადში ერთხელ და პირველად ეს კონკურსი ჩატარდება წელს. 20 სექტემბრიდან ჩვენ დავიწყებთ მიღებას განაცხადების 20 ოქტომბრის ჩათვლით. მიღებულ განაცხადებს, რომლებიც დაიშიფრება და გახდება შესაბამისად ანონიმური, გადავცემთ ჩვენს ცენტრს, ჯასურ კახიძის სახელობის ცენტრს, რომელიც შექმნის ჟიურის და კონკურს ჩაატარებს სრულად სწორედ ეს ცენტრი. ის სტიმული, რომ კომპოზიტორმა დაწეროს ახალი ნაწარმოები, მე ვლაპარაკო კლასიკურ მუსიკაზე, პროფესიულ მუსიკაზე. ფაქტიურად არ არსებობდა. ამიტომ მიმაჩნია, რომ ეს არის ძალიან სწორი და დროული, შეიძლება დაგვიანებულიც კი, ინიციატივა, რომ დაფუძნდეს ეს კონკურსი, რომელიც მიცემს კომპოზიტორებს იმის სტიმულს, რომ შეიქმნას ახალი ნაწარმოები. Ასეთი იყო ახალი ამბები. ამ დროისათვის მე აქვე გეტყვით, რომ სულ რამდენიმე წუთში დაიწყება სასამართლოს ხდომა, სადაც მიხეილ სააკაშვილი გააკეთებს პოლიტიკურ განცხადებას ნაციონალური მოძრაობის საპროტესტო გეგმებთან დაკავშირებით. ჩვენ ამ განცხადებას შემოგთავაზებთ პირდაპირ ეთერში, ასე რომ დაგველოდეთ.